გამარჯობა, მე ვარ სკილ.დომის მთავარი ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით ოპერის გადმოქართულებას. ამისათვის შევდივართ აი აქ, სადაც წერია Tools და Preferences. შემდეგ გამოგვიდებს ესეთ ფანჯარას, სადაც დაბლა წერია Language და აი აქ ვეძებთ ქართულ ენას. აი აქ არის სადღაც. აი ქართული. ვაღვნიშნავთ ქართულს და ვაძლევთ OK-ს. და როგორც ხედავთ, ოპერა გადაქართულდა. ანუ იქ წერია ხელსაწყოები, თუ ისევ გვინდათ ინგლისურზე დაბრუნება, შეხვალთ ხელსაწყოებში, პარამეტრები და ენებში აირჩევთ ინგლისურს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ამით ის გაკვეთილი ამოიწურა. თუ რამე კითხვა გექნებათ, დატოვეთ კომენტარების სახით.